Კრისტიანდემოკრატიული მოძრაობის ქრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა გაბუნია საგრებულოს წევრებს ქრწანისში არსებულ პრობლემებზე რეაგირებას მოსთხოვს. დეპუტატის თქმით, ქრწანისში დაგროვილი პრობლემების მიზეზი ხელისუფლების უყურადღებობაა. გაბუნიას განცხადებით, ქრწანისელებს როგორც ზოგადი, ისე ლოკალური, კონკრეტულ ოჯახებთან დაკავშირებული პრობლემები აცხრებთ. იგი ამ საკითხების დასმას საგრებულოს დღევანდელ სხდომაზე გეგმავს. ორი კვირის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად ხდებოდი და ვაგრძელებ შეხვედრებს ჩვენს მოსახლეობასთან კწანისში. გამოიკვეთა რიგი პრობლემებისა, რომლის მთავარი მიზეზი გახლავთ ხელისუფლების უყურადღებობა წლების მანძილზე კწანისელების მიმართ. აი ამ უყურადღებობის გამო კწანისელების მნიშვნელოვანი ნაწილი ცხოვრობს რთულ საცხოვრებელ გარემო პირობებში, ისინი ცხოვრობენ ავარიულ სახლებში, კწანისელები ცხოვრობენ გაუმართავი სანიღრო ქსელების პირობებში, კწანისელების ეგრეთ წოდებულ აცტუპნიკებს აქვთ პრობლემა ფართის დაკანონებისა,